მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიღებთ ვიდეოს, მე და გიო Power Defense და ნუ აი ესეთი ვიღაცები მყავს. ორი მითიკი და აი ამებს ვისაც გინდათ მოგცემთ თქვენ. ეხლა გიოს დაველოდები. მეგობრებო, დღეს თან ეს გავხსენით და გიოს ამოუდა სათმენი ჩემნაირი. და მე აი ეპიკი და ლეჯენდარი მქედან. შიუ მეგობრებო ვიწყებთ. მეგობრებო, ჩემთან უკვე შევიდა და გიოსთან შევამალე. ან არა. ო, ეგ უნდა მეთქვა ზუსტად. აი მეგობრებო, დაგიბრუნდებით. მეგობრებო, გიოს ჩემო ლანჩ. აი ეს სათმენი უკვე დავაკეთე. აბა, ბოს რამდენ დარტყმაში მკვდს? ეს ჯერ თან გაძლიერებულს არა, მთლიანად. ხუთ დარტყმაში მოკლაო. მეგობრებო, გიოც შემოვიდა. ო, გამარჯობა. ედი სკიპს დააჭერ. აუტოსკიპ. არა, არ ჩართე აუტოსკიპ. ვინ შეგიძლია დააყენო სპიკერი დააყენე. იდი მიჯი ხო მეგობრებო, გიო სპიკერმენი. აი ამათ ჯერ გაძლიერებული არა, ეხლა გავაძლიერებ. მაქსზე ვერა? ვერა? აი ეს მაგრამ ჩემიც ვერა ჯერ მაქსზე. ძალიან მარტივად ვკლავთ. მე მარტო ერთი ვიღაცა მაქვს მეც. მეც სკიპს დავაჭერ, სკიპს დავაჭერ და შეგიძლია გაძლიერო. აბა რომ გაქვს 1000. მერე 2000 და რომ უფრო სწრაფად რა. აი ეს გავაძლიეროთ. ცოტას და ეს მაქს ლეველზეა. მეგობრებო, ვიწყებთ. აუ, კარგად მივდივართ. აი უკვე ეს შემოვიდა, მაგრამ ძალიან ორ დარტყმაში გავაჩერებთ. ხო. იო გამაქსე, უკვე შეგიძლია. ხო, შემიძლია მაქს ლეველზე. ხო, უკვე აკლებს 2000 და სწრაფ-სწრაფად. ჩემიც უნდა გავმაქსო, გავმაქსე. აბა ამხელა ის ნახე სადამდე აქ. ამხელა ადგილს კბზე. თან ეს მეგობრებო, ერთი გუშინ წინაც მყავდა და მერე ვიღაცას მივეცი. ანუ მერე ისევ დამივარდა. საიდან დამივარდა? გამოვიწყდა ეს. ვიღაცამ გამეცა? არა, შენ იყიდე იქიდან. აა, ხო, გამახსენდა. დღეს. გუშინ. აა, ხო, გუშინ. აი, ორი წამი სპიკერი აღარ დავდო. არა, ჯერ მივდივართ კარგად, ჩვეულებრივად. ხო. დაგებრუნდებით. ხო. მეგობრებო, ორი ჯიმენი მოვკალეთ, სანამ ჩვენ მე დასტოპებული ვიყავი. ხო, და მეც. აი, კარგად მივდივართ ჯერჯერობით, ჩვენ ბაზას უკვე დააკლეს. ო, ეს რა სწრაფი და სანამ ის რა. ეს რა სწრაფი სკიბიდი წავიდა. ხო, აი ჩვენ ბაზას დააკლეს უყურე. ცოტას და წავაგებთ. იმიტომ რომ სანამ შენ შემოხვიდოდი ზოგი ძალიან სწრაფი იყო და უკვე საათი დაყენება მჭირდებოდა. კაი, აუ, კაი, უკვე ხო არ სჭირდება მეორეც. ეს დავდო? კი და მეც დავდებ. არა, ეს ვინ დავდებ? მეც დავდებ. კაი, ხო ამას გავაძლიერებ. ფუ, ბევრს აკლებს, კაი. კაი, იდოს ეს ჯერ. არა, საათი, მოდი ამას ავშლი რა. არ მჭირდება. და საათმენი ხო არ დავაყენე. საათმენ დავაყენებ? აუ, აი ეს მე მყავდა. საათმენი დავაყენო თუ ეს? არა, საათმენი. მე არა, გავაჩერე. აი შენ როცა მე გასულიყავ ერთი სპიკერმენი დააყენე? ეხლა დავაყენე. აა რას ვინ მაქვს? გიგანტურ რა მე თუ გიგანტურ გავაძლიერე. კაი, მოვკალით, კაი. ხო. მეგობრებო, ეს ხმარ ჩემი. ხო. არც ეს არაფერია. კაი. კაია, კარგად ვაჩერეთ. ხო. კარგად ვთამაშობთ. ამასაც დავაკავ. მეგობრებო, ვისაც ეს ვიდეო მოგეწონათ, თო დაალაიქეთ ვიდეო. ამასაც დავაყენებ. ვნახე რა აუ, პირში შევეცვლი, ორ და შეგნით რა მაცვია. მეგობრებო. კიდევ სხვანაირი სკინი მაქვს მეგობრებო. მეგობრებო, რომ აი ეს დავაყენე. არ მიყენია. ხო აი ზომბი ტი ძალიან სწრაფად ჩვება ყველაფერს. რას გავს ჩემი? არა. მეტი გაძლი არ შეიძლება მე რო აი მყავდეს შენ გავაძლიერებდი. აი. ხო. და ჩემ ეს გავაძლიერე ხო მაქვს. ეს მაქვს ზეა. აი აბა სამდამდე აქვს, იქამდე აქვს. მეგობრებო, ცოტა ხან დავასტოპებთ და უნდა მოვიგოთ ვეჭველი. ის 1000. მეგობრებო, დაგიბრუნდებით. მეგობრებო, უყურეთ, ანუ იმათკენ გადასული ტივი მენ მეთქი სპიკერი. მეგობრებო, უყურეთ. ეს კი ვიცით. მეგობრებო, ამასაც უყურეთ. ეს ვინ იცის, დაწერეთ კომენტარებში და ეს ჩვენც. მეგობრებო, ჯიმენის შემოტევები. უკვე ანუ სამი ლაზერი რო აქვს, ეგეთი ჯიმენი უკვე მოვკალთ. ძალიან ბევრი, სანამ აი ესეთი ჯიმენი უკვე მოვკალთ. ხო. მეგობრებო, მაგამდე სანამ დავიწყებდი, უფრო ბევრი ჯიმენი იყო, ძალიან. ხო, ახლა აი კიდე მოდიან და კიდევ და კიდევ. მეგობრებო, დაგიბრუნდებით. მეგობრებო, აი ესენი არიან. აი ეს ხო იცით, ტრიმენს რო შეებრძოლა. მეგობრებო, უყურეთ, უკვე ასეთი სკიბიდი ტოილეტი ორი მოვკალთ. მე მგონი ეს თამაში ჩვენთვის მოგებულია. გიოსთან უკვე ცოტა ჭედავს და. აი ამ ექიმს წავშლი. ეს ექიმია, მაგრამ რა ქვია, აკლებს სიცოცხლეს ანუ ჩვეულებრივი ექიმი არა. შოკოლადი. აბა ეხლა გიჭედავს? თუ ბევრი მოკლა. კაია, მიდი ჩართე ვიდეო. მეგობრებო, აი ასე, აი ძალიან ძლიერები არიან. ხო და კიდევ 17-ვე, კიდევ 17 60-მდე ვართ და აუ ესე უკვე ეგეთი ჯიმენი ორი მოვკალით. ჯიმენები ადრე 200 კოინს 50 კოინს რომ აძლევდა, იმას ვერ ვიგებდი ხოლმე. და ეხლა? ხო და მერე უკვე 200-ზე გადავედი, მერე 400-ზე და მერე 600-ზე და მერე 1000-ზე. ხო, შეიძლება ეს 1000-იც მივიგოთ. შეიძლება 1600-ზე. სულ ეს ვითამაშოთ ხოლმე, უფრო მარტივად დავაგროვებთ კოინებს. ჩართე ვიდეო, ხო? უფ, ძალიან უკვე გაძლიერდნენ თითქოს. უფ, აუ ეს ხო იცი? აი ეს მე რომ მაგაზე დავდე, ანუ კამერამენს რო აქვს ეს აქვს და იმასაც რო აქვს. აუ ეს უკვე მოვკალით და კიდევ არის. კიდე დავაყენე. აი იცი ვინ იქნება ის წითელი ტივი მენს რო ებრძოდა. და ჯიმენსაც, რა ცოტა ხანი ჯიმენს. მეგობრებო, ჯიმენი მაგარი ძლიერია. ოღონდ ჩვენთვის არა. ხო, ანუ დაფუκვებში. მულტივერსს ვინც უყურებს დაალაიქოს ვიდეო. ხო და ვინც არა, ვინც მულტივერსს დაალაიქოს ვიდეო და გამოიწეროს არხი და ვინც დაფუგ ბუმს დაწეროს კომენტარი და დაალაიქეს ვიდეო და მაგათმაც გამოიწეროს არხი. ყველამ გამოიწეროს არხი. და ძალიან, ძალიან, ძალიან დიდი მადლობა. 1600 გამომწერისთვის, უკვე ორი გამომწერი მოგმემატა. და უკვე 202 მაყავს და ეს ვიცი, აი ეს რო იყო, რო ეჯიბრებოდა სპიკერი კამერამენი. ხო. ის ტუალეტი რო იყო და შუაზე რო გაჭრა. ხო. მაგ დროს გამოჩნდა ის მეორე მხარე, გიჭიდავს? არა. უეს მაგარი ბევრი სიცოცხლე აქვს ამას. მიდი საათმენი შეგიძლია დადო? რა, საათმენი არა. ხო დაგიბარდა. ხო აქ. არ ყავს. რამდენი გიყენია? ექვსი. ოთხი გიყენია. აი უნდა მეგობრებო რა ქვია, დაგიბრუნდებით. ხო. მეგობრებო, უკვე ყველაზე ძლიერს ვეჯიბრებით. აი გიო. ეს ხო იცი? კი. აბა, მოკლავთ. აი კი უკან იწებ ძმაო. აბა რა. აბა რა, მოვკალით. მეგობრებო, მოვკალით. როგორ მოხდა ეს? რა ქვია მაგას? არ ვიცი, დამახვიწყე. მოდი ცოტა ახლოს ეს გააყენე. ოი გაჭედები. რა ვიცი, აიცადე. შვიდით დავრჩა და მოვიგებ და 1000 მოგვცემს აი. მიდით, მიდით. თუ 1600, იმიტომ რომ 600 ჩაურჩიეთ. 600? ხო. რა 600? 600-იანი ხო აურჩიეთ 1000 და 600. აბა რა აურჩა 400-იანი? არა, არც არ გვირჩევია. პირდაპირ დავიწყეთ, იმიტომ რომ 1000. მოვიგებთ? შენი აზრით მოვიგებს? კი. ჩემი აზრითაც ძალიან მიხარია. 600 და მოვიგებთ მე. მიდი ვინმე დააყენე რა. ძალიან გიჭედავს, მაგრამ არა უშავს. 21 წუთი არა, 22 წუთი არასდროს არ მითამაშია. ორ წამი დაგიბრუნდებით. მეგობრებო, მაგარი ვიდეოა. რო ჩემთან ძალიან იჭედება. ხო, ჩემთან ისე რა. ნუ ცოტა. ოთხიც და მოვიგეთ. ხო. ვინ ისროდა ლაზერს? ლაზერს ვინ ისრის? ვინ? არ ვიცი. აი ეს ვიტანე. აა მიდი დააყენე ის ზომბი. ტოილეტი. ხო. უფრო ძმა პატარა ვიღაცა. ის ეჭედავს რომ ვერაფერ. ეცადე. ვაუ, ეს ვინა ჰელოუინის რაღაც, ო ეს ხო იცი? არ კი. და ჰელოუინს რაღაცა კიდევ. ხო, ერთი წამი. აუ! წავაგეთ. წავაგეთ, შანსი არ გვაქვს, წავაგეთ. წავაგეთ. კიდევ ისო. წავაგეთ, წავაგეთ. არა, შენ საათმენ თუ არ გვყავდეს ვაფშე მართლა წავაგებთ. ხო და შენი ის ვაფშე არ აკლდება. იდით. მოდი ცოტა დააყენე აქეთ. რატ მიჭედავს როგორ უნდა სულ 60-ზე ვართ. ყველაზე ძლიერი მოდის. და მაგრად მიჭედავს მე. ძალიან. შენც მოგივიდა? ხო, იმიტომ რომ კაი, იმედი მაქვს რომ მოვიგებთ იმედი. 1000 ვიღაცა. იმედია მოვიგებთ. მე ძალიან მინდა რომ მოვიგოთ ეს თამაში. იმიტომ რომ ძალიან რთული. აუ, წავაგეთ, წავაგეთ, წავაგეთ. ვიგეთ! ვიგეთ, იმიტომ ის მოვკალით. ხო. რომ აი იმინა აქ იყო. აი, ახლა შენთან ჭედავს. ხო, უკვე მაგრად ჭედავს. იმდენიც კი მიდი ესა დავინეყე. მიდით, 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 უნდა მოკლათ, უნდა მოკლათ. აუ, მინდა რომ მოვიგო ძალიან. ხო, იმედი მაქვს რომ მოვიგებ. აბა, აბა, აბა. ნახოთ, ნახოთ. აი, აი, აი ესა ბოლო, ესა ბოლო, ესა ბოლო და მეტი აღარ შემიძლია. არა, წავაგეთ, წავაგეთ, წავაგეთ. კაი, არა უშავს. შეიძლება წავაგოთ, შეიძლება მოვიგოთ რა. არა ნახე. აუ, წავაგეთ. კაი მეგობრებო, დაგიბრუნდებით. მეგობრებო, და ვიდეოს აღარასდროს აღარ დავდებ. დავდებ. მეგობრებო, გიო მეხუმრა და ნახვამდის.